ეგლდანში, ვისაც გიმოძრავიათ ბოლო 30 წლის განმავლობაში, რაც მე თავი მახსოვს, ქიზანიშვილის ქუჩა სამხრივია. ანუ მეტროდან ადის მაღლა და შემდეგ მაღლიდან ჩამოდის დაბლა. გაჩერებები შესაბამისად დალაგებული იყო მოძრაობის მიმართულების მიხედვით. ეხლა გაჩერებები ქიზანიშვილის ჭალებში რემონტის შემდეგ დამონტაჟებული არის გზის მეორე მხარეს. ანუ თქვენ ხედავთ მოძრაობა რა მიმართულებით მიდის, ხოლო გაჩერება არის მეორე მხარეზე. მოძრაობის საპირისპიროდ. მე არ ვიცი ესენი გვეკაიფებიან ჩვენ თუ რა ხდება. რა საჭირო არის რომ ავტობუსმა იმოძრაოს მოძრაობის საპირისპირო მხარეს. მით უმეტეს, როდესაც დასახლებული ისეა დაპროექტებული ეს ქუჩა, რომ დასახლებები და კორპუსები არის გზის მარჯვენა მხარეს. რატომ უნდა გადავიდეს ადამიანი გაჩერებისათვის, გადაკვეთოს გზა და გადმოვიდეს მარცხენა მხარეს? გამაგებიეთ ამ იხსენით, იქნებ მე რამე არ მესმის.